ნაციონალური მოძრაობის წევრმა რობერტ ჩხაიძემ ბათუმის ახალი ბულვარის ტერიტორიაზე ნაპირსამაგრის სამუშაოების ჩატარებასთან დაკავშირებით განცხადება გააკეთა. მისი თქმით, ცენტრალური ხელისუფლება რეგიონში არსებული ეკოლოგიური პრობლემებით არ ინტერესდება. ყოფილი მერის განცხადებით, წინა ხელისუფლება აზიის განვითარების ბანკთან მოლაპარაკებას აწარმოებდა, რომელსაც ნაპირსამაგრის სამუშაოების ჩასატარებლად 50 მილიონი ამერიკული დოლარი უნდა გამოიყო. თუმცა ახალმა მთავრობამ მოლაპარაკებების შეწყვეტა და 2014 წლის ბიუჯეტში ნაპირსამაგრის სამუშაოებისთვის თანხა არ გაითვალისწინა. რობერტ ჩხაიძე აცხადებს, რომ სტიქიის შედეგად ბათუმის სანაპიროზე რამდენიმე თვის წინ ინერტული მასალის მიტანა უკვე უნდა დაწყებულიყო, თუმცა აღნიშნული სამუშაოები სრულყოფილად არ ჩატარებულა. იგი ხელისუფლებას მოუწოდებს, რომ მომდევნო წლის ბიუჯეტში თანხა გაითვალისწინოს. Ათი მანქანა მოიტანოს, უბრალოდ შეურაცხყოფა მიაყენოს ბათუმს. მე ვფიქრობ, რომ მინისტრების დასანახად რაღაც 10 მანქანა დაყარეს, ესეც ვერ გაუსწორებიათ და ფაქტურად ქალაქი ამ ზამთრის დადგომის წინ პრობლემის წინაშე დატოვეს. ფაქტურად დასრულებული იყო მოლაპარაკება აზიის განვითარების ბანკთან, საუბარი იყო 50 მილიონ დოლარიან სესქზე, ძალიან ისეთ შეღავათიან სესქზე, რომლის ფარგლებშიც უნდა მომხდარიყო ბათუმის მთელ სანაპირო ზოლზე ნაპირსამაგრი კომუნიკაციების მშენებლობა, რაც ბათუმს ნამდვილად უკვე 10 წლების განმავლობაში მოუხსნიდა იმ პრობლემას, რომელიც ნებისმიერი მცირედი შტორმის დროსაც კი ქალაქს უდგას დღის წესრიგში.